აი სახათო საკითხი არ. ους მე მაგრამ არაფერი საჭირო აი შემდეგში რო იცოდი. მე ეკლესიაში ვარ. არა და ეკლესიის ეს არა, არ ვანთქებთ ამას, აი ღამე ვანთქებთ ამას. ნუ კი აგინთებ, მაგრამ უნდა იყოს ფუტკრის ნაწარი. ეს არის ისა ეს არა. სახლში გავიქნი. დიახ, მე პირველად ვარ ხასიათი. არა, მე რო შემდეგ ეკლესიაში ვიყიდი ეს ანუ გეშველება მე შეიძლება რა წმინდა. ნუ ეხლა მაინც დაიქი ნუ 200 გრამი სანთელი რო იყიდოს, ու გამოგივა რაღაც კი. აი კაცი, კაცი. ჩარეწეს სალოცავად და მობაზე გიშვები, გააკეთე. იგი სახლს ვერ დავიწყე. მოღავეზე გადაიტანეს. დაგვლოცი ძალიან. აი. აქ საქმეს ვერ ჩავიდე. წყალობა, წყალობა. წყალობელი იყო. წყალობელია. რო ქნა. საიტკია უფროსი. მაინც არ აქვს შვილი. სანთელი არ აქვს რაღაც. ძალიან კარგი ამოქნა. აქ ჩემოხვალ. ერთი შვილი მინდოდა ისაც. კეთილი მე სანთელი უკვე აი ეგ ჩავახოტე და მაშინვე მიდე, მაშინ ასე მიდე გასულ. მაშინვე გამზადდა რა, მახინჯ 25 შვილი. საკლაბის არ არის. ბოდიში სახლი კაცო, ბოდიში, ბოდიში, ბოდიში. მთელი ყველა ერთად. ეს მამაჩემის გიხაროს, ვინც არ საკლაბს თავისი. ერთად უნდა ერთოს მერე ყველა. არა უნთია ვიდრე. აანტებს მერე კაცო. ერთად აანტებს. შარზე დიდი მადლობა. მე ვიღარ მერე ერთნაირად აანტებს. აუ მე რა უნდა ვერ გავიგე. ვინ აიკითხავს მე აანტებს არა რაღაც მე რა. ნუ რა ზედამხედველი. შენ კი სოფელში ლაღებული. აბა იარაღი. აბა ეს არის ამაყვა ცუდად, ამაყვა იმის იმაზე. ზეით უნდა დაისერო. აი ისა სანთელს რო ამზავ, სანთელს რო ჭრი ვედრე, აბა. არა, იმას ვეუბნები. აა. მე მეკითხება რა. ო, მე მეგონა. თქვენ საკლავი ყავთ სახლი. სიკოს აი რო დაგიცავ რა იქნება ცოტა შეაქვს არა, აი რა ხმა უნდა. დაილოცა. რატომ უნდა? არა. უცხოელი რა, მაგას თუ არ გეკითხება, მაგას არ მე არ ხარ. მოდი. შენ მაინც არაფერი გეშველება რა. ეხლა ესენი მუგაქვთ თუ ახარ რა? რა დამკვიდრე? ხო, ნაჭერი ადე გინდა ადეო. ადე გინდა. კი, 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 წავიდე გინდა იქ ეგრეა. აქ არაფერი კი, ეგრეა და რა კითხე. არა აქ არა. მოდი აქ, მოდი, მოდი. სანთელი რო ვერ ეხლა სად გავჭიმა აი ხალხია კაცო. ხალხი მე. რა დავარ მე ჩემი რაო და გიორგი საქმეში რა. რო მოგითხრა და ვაბარა შეხა ჩემი ჯერ. რა ისახია. წაწალხევიდანაო. ზია პეტრე, მაინდა გიშველი კაცო. ეგ რომელმა? გიორგი ისევ ეგრე. ქორნაული. გავჭიმოთ ხო? ვაროთ გიორგი. ხო, ვიცი. მასალი ჩემი კლასელია. მეორე ხო. ჩემი კლასელი? ხო, კლასელები ვართ. აბა რა ჩემი ძმობიდი არის. მერე ანძია ჯერ არ წავხედე, სანამ საკლავები არ გაიყო. დღესაც ხვალე გავდივართ ერთად. არა, ეგრე არ გამო. არა, არა, ეგრეა, ესე მიწუხარ სიზმარი ვნახე ძალიან ცუდი. დღეს წასვლა არ შეიძლება. ესე იგი, ბრალი ვერ იყავი, თორე სიზმარს ვერ ანახავ. რო გამაფრთხილე გამაფრთხილებია გუშია და სიზმარ. ნახავდი სიზმარს, მაგრამ აბა მაშინ წყალობა მოხდეს და კაი და გისმართლებს. რა ფხიზელი იყო და სიზმარი ნახა. საღამოდე უფრო კარგ სიზმარს. ა? საღამოდე უფრო კარგი. შეიძლება რომ აი, ქვია იქ ცოტა ინეპიში აანთე და გულში რაც არ აქვს შეეხვეწე და დაანთე. ხო. არა, ვიცი კი რაც გექნება შენ. არა. ვითო დავიწყე. ეგეთი არის. მაიტა მე ცოტა ხატის ბოლოს მაინც. აი შენ ოდენიც ვიყავ და ამ ოდენიც არა. არა, ეგ არის. ვერ გაიჩნია. რატომაც არა, რატომაც არა. შემადის და შემადის. მოიცა. აი მოიცა, ჩავამატო. მე კი არა მალე დაფერე რა ბევრი და. ძალიან დამბალია და ისე. მირიან მოითქვენ გაგ. ერთად გაგვიმოდის. და და მე გადავ. აქ ხელცნობი პატარა ბიჭო. კი ასიკო. სალოცავის იდეებს გაუმარჯოს. როგორ მოუწვინოთ თუ მე უნდა მოვწინო. გაგვიმარჯოს, ერთად გაგვიმარჯოს. არ წარმოშენოს ტრადიცია. რამაზე არა. ნუ გზა არაფერი და არ გადავყრე რა ამას არ გადავხედოთ. ეს ხო შენ? აი ახლა მოიტანე აი ანუ გავხელე მაგას ახლა ვერ გამოვწორდები რა. ოჩაღდა ჯერი კაცი შვილიშვილი ოიდა. რავი ისე ისე გააჩერდი უკან. აღარ მივა. აური, აური ერთი. ეხლა მე გაყვა მეგონი. სათხოვარიო თუ რა. მალსათხოვარი, მალსათხოვარი. მალსათხოვარი, გუშინ იქ მოვიხსენე. 29 არ არის დღეს ხო? ო, აი, მიდი ქევინ, მიდი. არა, თქვენც უნდა იყოთ, კაცო. კაცი უნდა დავლოცოთ ახლა ჩვენ. მე მეგონა ეგ ერთიანს არ გავ. ახალი რა არა ვისპორო ჩვიჩხუ რაღაცა. მელი ამოვიდა თან უნდა გადავიღოთ ჩემი ჩავგვიღებ მეგონა და მოყვა მე წინა ღამე მომკლეს რა მოუჩქარა მატა. იქ არის დავით, დავით. მოდის იქ ივნისშია ხატობა და ივნისია. მაშინ მითხრა იმან. ეს არის ტახური წინო წადის კარგი. გუშინ ერთი ასე რომ შენ ხო გაიგე. კარგი, მსგავსი ინჟინერი კარგია. აქედან რო გადივართ ერთ ხო? ჩემი სურვილი არის, ჩემი სურვილი არის, რომ ჩვენთვის სასიამოვნო იყოს, ხალხისთვის სასიამოვნო იყოს. მუქოზე რო გაიქცა, აი ის გზები რო იყვნენ. და ვისაც ამ სურვილი უნდა იყოს. ეხლა ამ ამერიკელთან უნდა გადამიღო. ჩვენს ამერიკელს გუმარს ქევინს სწავლობდეს მაღალი ღმერთი მლოცავთ ხელის ეს ამისი ამ სტუმრობის გულისთვის ძალიან დიდი მადლობელი ვარ. მთელი მათურის თემი. არა, ლაპარაკო და ეცა სადაც ჩამომატ ამის არა ერიკა მოხსენე შენ? არა, ვიცი, იქ არა, ცოტა რა გავიცი. ბატონო? ნანა, ბატონო. არა შეიძლება. ქალები აქეთ არ ჩამოიდნენ. არა, იქამდე შეიძლება, მაგრამ ხო. მოიდა შევიდა და თქვენ იმაზე. არ შეიძლება მე იმას დაველაპარაკო. აქამდეც არ შეიძლება რო დაველაპარაკო არ შეიძლება. დაუძახებ და გამოვა. ხო, გემოცვალ, მდგევარ იმიტომ. ოხრასი. ერთი წუთი გამოიდი. მოვალ, მოვალ. ქალბატონო. თქვენი გზა არის აი დაბლა, დიდი გოდიში. ხო და ეხლა ახინ მოსული ხართ, გამოვა ეხლა პეტრე და სათქმელი რაც გაქვთ უთხარით. ისე არ არის რეკომენდებული, ასე ქალები არ გვედიან. მე რა ვიცი. უკვე ზედმეტად აღარავიდი ჩემ აქ მოსვლას. ნუ ეგ ნუ თვითონ უთხარი. მე პირველად ვარ ახალგაზრდაში. პირველად რო ხარ, აი ქალების გზა ქვემოთ არის. აქ არ შეიძლება მოსვლა. ხო, გენაცვლე. ისა და მაგ რბილი ქალი გავაცნობე. დიახ. ეხლა მითხრეს, რომ ოჯახისაო, ბავშვებისაო, შვილებისაო წაიღებ და საკლაბისა მერე საკლაბს მიაყენებ. ხო? სწორია, ხო? დიახ. ხო. აი ეს სამი შვილის სამი ქალი გენაცვლე, ერთი ოჯახის. დიახ. ხო? თითო ორ-ორი ფეხი სანთელი და ამ შვილებისა საჩუქრები. თან. არ ვიცი და ეს შვილი შვილია თავისი სანთლითა და თავის საჩუქრით. თქვენ როდის მიბრძანდებით აქედან? ახლა მე სხვებთან ერთად ვარ მოსული და ალბათ რასაც ისინი გააკეთებენ, ეს მას გავაკეთებ. ღვთისმშობლებში არ გინდა ქადები გაისერო? ნუ წამოღებული მაქვს და. ღვთისმშობლებში უნდა გაისერო. ამდენი ქადები აქ არ გაისერება. არა. ხო, ექვსი ქადა გჭირდება ამის შემდეგ კიდევ. ექვსი ქადა. ხვალ, ზე. თუ დარჩებით. თუ არა და მაშინ ზემოთ დიდ ხატში უნდა გავსეროთ ესე. ხო, და ერთ ქადას გაგისერავთ. ეხლა. ეხლა აქ. ეგ მაგ ბავშვისა და ჩემი ერთი. აი ეს შენი ქადა იქნება. ხო. საკლაბებს რომ მოვიყვან, მერე ის სხვა ორი ცხვარი მყარ, ერთი მოძველი და თითოს თითო ქადაა იმათა. ხო. ხო? ქადები უნდა იქ საკლაბებს. კი ბატონო. ესენი ესენი? ესენი შესაწირია? შესაწირია. ამას რო ნათვლა უნდა ეს არ გეცოდინებათ არ ვიცი. ამას ხატში ვერ შევიტან თუ ნათლავთ. შიგით ვერ შევიტან. აი გარეთ დაგყიდოთ? ვაღმის კარებზე მაქვს მოტანილი და იყვეს, რა ვიცი, აბა და სხვა დროისთვის ვთქვათ მომიხდეს მოსვლა და კიდე მოვიტანო ის ნათვლა, ეგ მithხარით რომ რა გავაკეთო. ქოთო, საკლაბის სისხლით უნდა ინათლოს ესე რომ შევწიროთ. მაშინ რო დავკლავთ მერე? თუ ეხლა ეს ბავშვებისთვის რა ვიცი, აი მე არ ვიცი. ხო და იყოს ეს. ესაც. რო დავკლავთ სისხლს ვწევთ მაგასა და მერე და ეს ამ ბავშვისა გოგოსია, გათხოვილი გოგოსი და მაინც სისხლი იმასაც აი ესეც გავუკეთოთ. მანე. ეხლა ეგენი იყოს და მერე გავსერავთ. ქალბატონო, რა გვარი ბრძანდებით? ერთი 6 ჯერა და რო გეტყვით მერე ქალბატონო, რა გვარი ბრძანდებით და საიდან? მათურელი, თიანეთიდან. აჰა. როგორც ხალხმა მაიტანა ესენი ვერ იციან, ერთ ხალხი ვერ იციან. უარი რო რა. აი დამინთე, აი გამისერე, აი ესე, აი ესე და რას იდენ ყველა უკვე. ხო, ეს რა ეს დამხლება ქეთება სანთელი ამიგრაცია. ხო და საათაო სანთელი ჩვენ გვაქვს. ისე ძალიან ისინი ბარში ცხოვრობენ ძირითადად, არა? ხო, რატო ზოგი პირველად არის სხვა ყოფილა. აქედან გადასულია როდესღაც ბარში და იქედან მოდიან. შვილები. რა ამის იქით რა ის ეს კოშკი რა. აი კრივებს რო ვიძახი. აი ეს კრივები არის ეს? აი ეგენი, აი თოვლის კომიტეტით რო ინათლება. აი ესა? გალავანი ხო აქ, აგე? კი. გალავან შიგით ვერ შევდივართ ჩვენო და ის კაცი ის თურქა შედენილა და უკეთებია ჯვარის სისხლს. აა. ხო. მერე ამის იქით კიდევ რაღაც ნანგრევები ჩანს. ეს ეგ რა ვიცი, რაღაცები იქნებოდა, არ ვიცი და გალავნის შიგით ხორციელი ვერ შევდი. დიახ. ასე რომ ხევისფერი მაინც იქამდე მიდის გალავანამდე ეს მეორე რა ეს. ხო. ესე იგი ჩვეულებრივი კაცი ამის იქით ვერ მიდის. თქვენ მაინც ამ მხარეზე უნდა დავშეთ. ხო. თქვენ როგორც ხევისფერი მაინც ხო, იქამდე შეძლება, მერე ამის იქით კიდევ არც ხევისფერი არ წარედინ არ რაღაც ხელები იესო ქრისტეს ანგარიში არ აქვს. ამითი ვნათლავთ იქ. ესე იგი მაგაში ხდება აი ამ კრივის გასანათლი გუნდების შეზავება. აჰა. და ის არის თაფლიანი წყალი. არა, იქ წყლი იმით უნდა დაილოცოს, ამას ზედა შესეძახიან. თაფლიანი წლით. თაფლიანი წლით. ამით უნდა დაილოცოთ და არა ღვინით. არა, ღვინითაც შეიძლება, მაგრამ უმთავრესად ჩვენ ამას ვაკეთებთ. არის რომ ხან ღვინო არა გვაქვს და ამას ვმარობთ. არაყი არ შეიძლება. მაგას ჭიქას თავისი აქვს პატარა მოვერცხლელი ჭიქა. ჰა? ე პატარ-პატარას დავა. ასე გადმოდით ბიჭებო. მეტი არაფერი რა ეს. ეგეთი აქვს. მან ნუ მიდიხარ, აქეთ მობრძანე. აი ეს კედელზე მიიტანეთ. როგორ? ეს არის ჩვენთვის გალავანი. ხო. მერე ხევისფერი იქამდე მიდის. მაგრამ ამ მეორე გალავნის იქით ვერ მიდის. ეს აკრძალულია. ხორციელი იქ ვერ დადისო. და იქ არის ეს ორი კოშკი, ერთი ახლოს და მეორე უფრო შორს. და ამაზე ანათლებენ თოვლიან გუნდებს. ესაა ბეღელი, ხო? ეს გადახურულია იქ რაღაც. არა, სხვადასხვა ის სტრუქტურა საინტერესოა. So ცოტა შერეული ტიპია. ხევსურელს უფრო გავს ვიდრე ფშაურს. დროშაზე რაღაც წარწერა ჩანს, მგონი თუ. არა. ნუ დავაჩვენე რამდენჯერ. ოპა, სხვარი დაიჭირე, გაკიფრთხება, მეც ვლაპარაკო, ოპა. ოპა, სხვას მიხედე, მერე ილაპარაკ. ბიჭო. მეგონი სამნები არის. აი აგ. ეს რამდენი სამანია. აი დიდი წია. აი რა როგორ ვიყო ბატონო, შენ დავამთავრე და მე ეხლა ვაჭრობა არ დაიწყო ხატის გაწმენდა. რა გავაჭრე გადაგიღებენ. ფეხს იღებს იქიდან. ხო, მოძვრის სანათლავები, კისრის. ისინი მიუყვანეს და არა ძაძოსიც მოძვრისაა რა. შენი ხო მოძვრისაა. ეს სანათლავები დაიკლას და მერე სამხვედროები. ე ჩემთან უნდა განათლება. მთელი საფლავი ჯერ სანათლავია. მე არა, მარჯვენა მხარე რა აი ეგ სანათლავოდ არ არის არა. მოძვრისა სანათლავია კისრი. აღარ მოტვინე. ჩაყავ მოდი. ძახარ. ე ახსენი ეგა. საკლავის აა, მოდი დავიჯექო. დაუჭი ფეხები დაუჭი. პირდაპირ მოაჭრა? სულ მააჭერ. თავი წაან. შალო. მერე ახლა ეგ გავჭერ. აბა. მის აი ჩვენ. არა სანამ კურატი არ დაიკვლევა, ყველა ცხვარი ესე იგი. ხო. ეგ არის ხაცი გაყვანა. ხო. კიდე იქნება ვინმე? არ ვიცი, იტყვიან. მომხედე ერთი, მომხედე. ეს არ ხარ რა. მოტვინანდი ბიჭო. ებრუნი იძლება იქონია. სერიოზულად უყურე და გადაგიღებ. ეს წესი უნდა. ერთი კაცო რა. მაგას ფესერი შეგიძლიათ ჩაიტანოთ ბინაში. ხო. ქადაპურების დასერიშო რო იქნება გეტყვით. ეს ამოტანილი. იყოს ამოტანილი დაგიძახ. კი, გამოკეთე. არ გაგექცე ძიებს. იზო. და დავიჭერ მე წავიდე. სისხლი უნდა წაუსვა სამე. პატარა. პირველად ახლა. რა ეგრე ვიცი. აიჭირე. სისხლი წაუსვა. გასაყვანია ეს? გასაყვანია პირველად არის. პირველად რა. აი სამი ეს, მოდი მალე გვაქვს. ერთი სამი ისეა შეიძლება. არა ეგრე არა უშავლა ჩაითვალა. ეგ შენთან ეგრე გააკეთე, ვერ არ შეიძლება. არ შეიძლება არა. ბატონო, რატომ? არ შეიძლება არ შეიძლება, რაც არ შეიძლება, არ შეიძლება. ეს სხვა მაიყვანეთ, სხვა მაიყვანეთ. გაიღე, სამ დავ აი. ორი ერთს ვერ განათლო. ვერ გაიყო. არა, უნდა გაჭრე. გაჭერი. ეს ახლა ეგეთ ამი არ გაკეთებულა, ის არის ერთი საკლავით ორი გაიყვანო ეგ არ არსებობს. რომ მე კი არ მაგარება ამის პასუხი რა. რაც არ შეიძლება ეხლა. ადგილზე დაიჭერ, მე გაჭრე. ამა აღარ თავი კაი ადამიანი შენ გათამაშე მედრე და. აბა ისე დავა. დავაი, დავაი. კურატები. აა რაღაც უყურებ, წინა ფეხები და მოაიწონქე ფეტევი და გაფეთქებ ხაჭი. კარის კეთილი მლოცველნი შაახვეტენ. ანუ ეგ არის შამუა ფეხი არ ენიან თენას მიმარევ დაატრიალე, დაატრიალე. ფეხი არ ბევრი ყავ მტერი მოხანათი გამქიჯველი მადე გადაანდოდი რამე უნდა შამუა ვერ გამარჯვება. არ ვიცი აი ეს აი ღირსად მიიღე ღირსეულად და ხსნილად და კურთხეულად დასერველი შენ ფეხი არ მოგაცხადა. აქ აქ ბიჭო, აქ ჩაკონვა უნდა, ჩაკონვა. მარჯვენა მხარეზე უნდა იყოს. მარჯვენა მხარეზე. წამოდგება. აქეც უნდა გადმოვაწერო. ზურგის ქვის აქ. ნუ გაღვი, წადი აქედან, წადი. აწევა უნდა ეხლი მაგას ის არის. უფროსო. მოდი გაუკრათ მის ფეხები, როგორ გადის? უნდა გაუკრათ ფეხები, მაგრამ უკანა ფეხები უნდა გაუკრათ მაგას. წინა ფეხები. კიდე ამაუყრა. არ მაგას უნდა შეცი შაკო. შაკო არ გაიქილა, ეგრე მოუქილა. აი ცადე, აი გამოუყარო. აქეთ უნდა გადმოვაწიოთ. მაინც ცოტა მოვაფრინოთ. ისა. ზურგი უნდა გაუკრათ. არ არის შაკო. ეგრე მოუქილა, ბიჭო არ გადარჩა. დაუშვი. შაკო, გაიცი. რა არის? აბა გადმოაპრუნოთ, წინეები არ აბა ეგ თავი ამოუქრუნეთ. ეს არა გაჭიმეთ, არ უნდა არა მაგეებსა, მიდით კაცო, თუ არ მე მოუვი. დაუჭირეთ ეგენი. მაგრამ გამოუჭიროთ უკანა ფეხები. ეგ თავი კიდე ქვაზე უნდა ჩაუგდო. აქ გამოტვიოთ კიდე უკანა. აბა გამოტვიოთ უკანა ბიჭებო. აბა კარგი. ეხლა მაღლა ავწიოთ. ეხლა მაღლა უნდა ავწიოთ თავი. ზახარ, მას რითავ? მიდი მოჭერი, მიდი, მიდი. კარგია? ეს გააყენე, მერე მე დავაჩი. ადე იქით მოდი წინა ფეხებზე, კახა, ა? არა, წინა ფეხებზე არა, უკანა ფეხებზე. გაიქილა. მაინც არ კახა გაუმაგრე. ეგ გამოგიეთ. აბა რა მაგრა დაუმაგრე შენ გენაცვლე. მან რა იცაში ამბაო რა იქ. გამაგრებულია, მაგრამ დავაი. აი ეს გადაუქაჩეთ კისერი. აი გამოტივე აქ ნაკრივი შეიძლება. ასე უნდა აყირა და გადასცე. დაიჭი თავი. რა მჭერია რა. მიდი. როგორ დავიჭირო? რა დასჭერი ეს. ცოტა მეც გაიგო რა. ნუ ნერვიულობ როგორ არ აიჭირის მიდი კაცო. არა უნდა გადი მე გა სივატყალობა მოხდა. აი მაშინ ესე რომ არ გადამიღო მე და მაინც მივიღე. ყველაფერ ხო თავა როგორ მიაქცია. ეხლა კი არ მიაყრე არ მივადი. კაცო და არა, აგ ესე უნდა. ისე ვიტანო. ჩამოაბრუნებ და თუ არ გავყვანე. ახსენ? აბა მაიტანე მაშინ ისაკვირვე. თავიდან იმას ამოვყავ. ისე გავაქციეთ ჩამოვიტანე. აი ემას ჩამოგო ბიჭო, აი ემას ჩამოგო. პირველად ვარ. კარგი შენ. ნუ აქვს ხო? აი ეს ფეხი არის წინ რა. აი ეს მე გავუკეთე. აბა ესე. ესა მიდით ისინი მე კუთხეში. ლაღის არ წავიდა ის ეს. არა იქ რა იქ ეს მე იმედი მაქვს. შენ სასახელო და სამთავრო სამარჯვე სამსახური. უშველეს სამსახურს და. არ შეიძლება ა? აი მოდი ახლა ისიც წესი. ლოყებზეც მახსოვს მე. არა არ მაქვს, წესი უნდა დააყენოთ. შეიძლება ესე კაცი. არა, წესი როგორც. იცოდნენ კი ადრე? არა. არა, სისხლი მახსოვს ლოყებზეც არ ვიცი ჯვარი გამიგე. ხო, კარგით რო უნდა ჩაყოლო. არა, გადაღებული. ხო ნახევრია. სამთავრობო სანთელი რას ნიშნავს? ხო. ერთი მთავრობისთვის, ერთი მთავრობის სანთელი. აილოცოს ამათაც ალბათ თავისებური წესით მთავრობა არის, თავისებური წესით მსახურნი იყვან, თავისებური წესით ყველაფერია. როგორც ჩვენ ცოცხალთ, ისევე გაილოცეს ამათ. ალაცვი ღვთისმშობელი. აი ესე ჩააკრე. როგორც ვიცით რა, ქუსლი მაუკრაო და მთიდან გამოფრენილი აქ დაბრძანებულიყო, აი ამ კრივები რო არის, აი. აჰა, დიახ. ხო და იქ დაადგინეს, იქ რაღაცა შენობებია, რომ ეს არის მეორე, მესამე თუ მეოთხე საუკუნეში რა, იყვნენ. ეგეთი რამეები. ძალიან ადრინდელია. ესენი როდის აშენდა არ ვიცი. ეს ზევით ეს რა არის ბურთი ბურთს გავს გზა. კიდევა გამარჯვება შენს ბატონო მოსადგებულ გამარჯვებულო მთავარო მთავარანგელოზო საყარში შეთსანგელოზო წმინდაო მიქიელო დედაო ღვთისმშობელო თქვენ თქვენ მორიგე მოსთართეთ მე ახლო მიდი კაცო. არა შეიძლება. მეხვეწები და გახვეწებ თქვენ კარისკეთილ მლოცველნი ქუდოსან მანდილოსანნი შაახვეწენ 1 2 3 1 2 3 1 2 3 දේვა თქვენ სახლ გამარჯვება. ევრი ყავთ მტერი მუხანათი გამქიჯველი იმაზე გადააგდოდით რამე თუ ემართებოდეს მტრისა ენთა ხელითა ან მაცდურით ასენთა ყმაერი გიმრავლოთ დიდება თქვენ სახლსა გამარჯვებულო. ჩვენც გვაპატიე რამე თუ ჩვენი ხორცივლობით ვერ ვიცოდეთ და ვცდებოდეთ თქვენს ქებადიდება დაგაკლოთ თავის მორიგე ღმერთმა დაგაკლოს დიდებას თქვენმა სახელმა გამარჯვებულო. მთავარანგელოზს გაუმარჯოს, იმედოს სახელმა. წყალობა მისცას თავის ყმა მოყმეთ ყველას წყალობა მოსცას. გაუმარჯოს! გაუმარჯოს! გაუმარჯოს, გაუმარჯოს. ამინ, ამინ. უშველოს თავის ყმასაღმა მოყმეთ ყველას. თუ რამე არის საქმე ემართებოდეს, როცა დიდება ხუთი როცა ამინ, ამინ. ამინ. ეხლა ზარი უნდა დაირეკოს. ხო გაქვს ისა? არა რა. აუ. რაღაცა მოიტანე რა. მათ ხო აქვთ ჩემი ისე. ამინ. ამინ. წყალობა. ხსოვნა იყოს. აი ლოცვის დამთავრებულია. გაუმარჯოს გამარჯვებულს დღევანდელ დღეს. დიდ მთავარანგელოზს პირად ცხოვრებას მოთანხმად შვილთა. იდივან ძლიერონ აიხსენოს წმინდა სულები. ვისაც ეგ სახათო სახალხო საქმე უკეთებია, მუხლი მოუღლია, ოფლი მოუწმენდია, ქვა ქვაზე დაუდვია, შენაც შენა ზღვენია, ქვა ქვას სურითა, ქვას ხემხვივანითა, ქვა ქასურითაო იტყოდნენ და რაღაც რაღაცეებია და არ იცი რა მაპატიე. ეგ არის. რა გაუმარჯოს. უთქვია ძალიან გრძელი სიტყვაც არ ვარგაო რა ის აი. ო რა. იქნება. ვინც ბევრი ილაპარაკა ისიც მოკვდაო. ჩვენი უცოდინრობით, ჩვენი გაუგებრობით, ჩვენი ხორციელობით რაღაცას ვაშავებდეთ. ჩვენ მომავალ თაობაზე ნუ გადაიტანთ, ჩვენ ჩვენი სულთი ვარ. იო, ერთი გადავიგანა ფირიც გასაუდა. აბა წყალობა ხატისა ხალხო. გამარჯობა, გამარჯობა, წყალობა შენ. იცოს ეს. დიახ, დიახ. როგორ ხარ? ეხლა აქაც ვიყავ. ცოტა ნასვამი ვარ. ბევრი დამალევინა ის მატურაში. ხშირად იყავი, ხშირად იყავი. ესე იგი, როგორ მარტივ წავიდეთ ჩვენ, ა? ეგ. ჩვენ ბოლო ხიდზე არ გადმოვედით კაცო იქიდან. კი. ბას ბაჭაბი. არა, ჩვენ ჭალაში მივიდით. ვარცხნი უნდა წახვიდეთ, ვარცხნი დაბლა უნდა ჩავიდეთ.